კალიბრიანი იყოს. მაგრამ თოფი მე რომ მკითხო, უნდა იყოს აი ესეთი. და არანაირი რაღაც ჯადუებითა და თუმცა ის უფრო მაგრებია. მაგრამ აი სიყვარულით ესეთები მიყვარს. ზოგი ხო რომ კლასიკური მანქანები მოწონს, მე მომწონს კლასიკური ფორმის იარაღები. რავი, თუ მოგწონთ ან გინახიათ იარაღი, ესეთი მომწერეთ, შემომეხმიანეთ, თქვენი აზრით დაგვიზიარეთ, მე ჩემსაც გეტყვი, თქვენ თქვენსაც და რავი, სულ ყველას ერთად რაღაცა გამოგვიყვა რა. ვიარუხი. ვაირუხი. მოკლედ ზუსტად გავიგებ და მისამართში ეწერება რა, რა ქვია, სინამდვილეში. მოკლედ მეგობრებო, აი ეს არის ამ იარაღის განხილვა. რავი, ვისაც გიყვართ, გილოცავთ, მე მალიან გამიხარდა, რომ საქართველოს იმაში, რა ქვია, YouTube-ში ესეთი იარაღიც გამოჩნდა. აი ვიც ალბათ წააგო, ნელა-ნელა უკვე გაიკრიფა, რჩება მარტო ფინალისტები. ხო, სროლას კიდე რაც შეეხება, დიდი დრო მოუნდა ძალიან რა და ასე რომ აქ მარტო ის არ არის. სროლა, გამძლეობაც გინდათ, ჭამა გინდა, დალევა გინდა მთელი დღის განმავლობაში ველზე რო ხარ, ახლა ჯარისკაცები ვინცა ვართ, მიჩვეულები ვარ და ზოგი ვერ უძლებს და რაღაცა რომ მოშორდება ხოლმე წავა. აი ამითი გამოგემშვიდობეთ.